მერი ბავშვობიდან 3 წლის ასაკიდან ბებიასთან და ბაბუასთან ერთად დავისყე ჩემი პირველი სიმღერები ალბათ. და არც მახსოვს ეს მიყვებიან. ვარ ჯგუფის წევრი, ჯგუფის ვიდეოს წევრი და ვარ სოლო მომღერალიც. გული მტკივა რომ რაღაც ერთმანეთს არ უძგავართ მხარში და არ ვაკეთებთ ერთად გასაკეთებელს. და რაღაც ერთმანეთის ძირის თხრა სანამ არ მოვრჩებით არაფერი არ გამოგვივა და ვფიქრობ რომ პერსპექტივა გვაქვს და შეიძლება ყველაფერი დაიწყოს თავიდან აშენებამ ქართული შოუ ბიზნესის, ასაც შოუ ბიზნესი ქვია. კი დრო ჭირდება და ბევრი სამუშაო აქვს ძალიან თვითონ ქვეყანასაც და სმენელიდან დაწყებული და დამთავრებული ნებისმიერი შემსრულებით. მოუწოდებ ყველას რომ დაუდგეთ ერთმანეთს მხარში და ვაკეთოთ ერთი საქმე. ეს დღეხარ რაც ხდება, დიდი მადლობა ამისთვის GDS რომ ესეთი პროექტი, კარგი პროექტი წამოიწყო მართლა ნიჭიერი ადამიანებისთვის და იმედი მაქვს ბევრი იტყვის თავის სათქმელს. და ეს იქნება პირველი ნაბიჯი დამწყები მომღერლისთვის.